Labour is to be Ahal Kanon Project Samza Deben Party, Sauric Ahadaganiam, Bobs from Sakanom de Blue Initiative, Pirola de Mohmarevis Medicament of Seheb. Project is Nikadit Garko, Zamlevs, Ruli Pasabion, the Data Stes, Social Redouts, Mamokala Keb, Maki Medicament, Bissart, Upasotum Damihon. ქვეყანაში დღემდე ბოგინობს ეგრეთ წოდებულ მკვლელ აფთიაქართა კლანი, რომელსაც მონოპოლიზირებული აქვს სააფთიაქო ქსელი, რისი საშუალებითაც წამლებზე გაბერილი ფასები ჩვენს თანამემამულეებს გლეჯენ უკანასკნელ დანაზოგს. შეგვაქვს კანონპროექტი, სადაც იქნება განსაზღვრული ზუსტად პირველადი მოხმარების აუცილებელი მედიკამენტებისათვის დადგენილი იქნება დაბალი ზღვრული ფასი.